დილამშვიდობის ანუ რაღა დილამშვიდობის როგორ საღამოშვიდობის არ უჩე ხეს გადაუწყვეტეთ ძალიან ცუდია მიდია წვიმს გარეთ მაგრამ ვაინც გადაუწყვეტეთ გვინდა მე შაკოს სალოს და ამარგარეთ წავიდეთ ზოოპარკში რა ხო და სანამ ამ ვიდეოს ყურებას გააგრძელებთ და სანამ ლოგის პირველი ლოგია ძალიან არ გამათახცევთ ხარისხი როგორ ესე ესა შაკუ ეკო ჯიჩი კაი ჩემინატელიკო აი ჩემინატელიკო ლიტა ხო და სანამ ზოოპარკში წავალთ რაღაც ზოგი იმზადება ზოგადსა დილი დილაა რა წვეჩი იყო თქვა ზუზეფა ხო და ხახო თუ მოგეწონებათ მსგავსი ლოგები რაღაც სტრალი ვალები ნუ მე რას ხერას გორდეს მან სალო ბარავს ზან ზუს კარში ანუ დიმენა არ გვიწყოს არანაირ ხელს ეს სალოს ფიკი ხო და დიდი ალბათობით ეხა მოემზადებით რაღაც ისე ესე ლობიო დღეს ლობიო ხო და წავედით კარუჩე გზაში შევხვდებით და მე რუკა ზოპარკში განთავებული მომენტსაც ნენელა გაჩვენებ კარუჩე ხალხო როგორც იქნა ავლაგდით ჩავლაგდით დავლაგდით ჩაგო მივლაგდით მოვა დავედით ხალხო და ვაფშე არ წვიმს ეხა მიდივარ ჯერ აეროპორტში ბეტინგას გავაცილებ და მე წავალ ზოოპარკში რა შაკო უნდა დავაბათ დასკალიაში. ძველი ვლოგია, აგერ ჩემი დედას ვეცავარ. იმენა ისეთ თვისლი ველოები მყავს. ჩემი დედას ვეცავარ. გადამიღე შაკო რა, ეს გეჭიროს და ჩემი. მოდი და მოდი. რა ვლოგში ვიღებ, რა ვლოგში მოხდები. რომელია ყველაზე პიზდესი ველო? აუ მეცამე რა, გადამიღე რა. აი არა, შეჩემა, ერთი გადა მარტო გადამიღე. გადამიღე მარტო შეჩემ. ბედავს დედი? ჰა? ანუ რა სკამი იყო? აი შეხედეთ დაგვიზმოტაი ამ ბავშვ მომო. ცუ, წამოდროზე წამოეწუწა გაწმინდა შეცემა. მოკლედ მეგობრებო, ეხა გავიქცევით აეროპორტში, ბეტკინგას გავაცილებთ. ხო და მე დავიშვებით ალბათ ზოოპარკში, ცოტა დავაბავ სტელები. არც დავიძარეთ ხა აეროპორტიდან, აეროპორტში ცოტა საქმე გვაქვს. მივფრინავთ რა. ბილეთები უნდა ვიხედოთ და პატარა საქმე რა. ხო და აეროპორტში გავალთ, აეროპორტის მერე გავალთ დავალთ ზოოპარკში. და რავი და როგორ განწყობაზე ხართ? მა კარზე მე საფეთქი. ჩაკა? საბი მიდევი. ჩაკო. აი, ნება განახარ. დავედი, წავედი შენ. ჩალო. დავე ვიდი, ვიდი ჩალო. აგენ ვიდი მიდი ამოწიე სარძავე გასი მიე გას გასი ბიჭო დაუწყეთ ავტროსეს რა ვიდი სალო ვიდი გასი მიე გასი და რომოსებს ახმარ ხო შენს ვიდი სალო მიაჭირე ვიდი ვიდი ცხოველია პატაგარული ერგება აიღოს და მისენაზე აუსენი თუ ვერ გაიგო Ya tu verga y go haha benzo pisto benzo Salo chas khibenzi ama hasoi misti auruchno isi satsam khibenzi tsavar video atsebebde satgilze chekyo margo pato online pato fase pato kal pato xaji pato fase bala sapato robo spade bella mole naze ori sipudote naze benzo pisto დავედით ხა. გზაში კიდე შეგხვდებით. მოვედით აეროპორტში, ხო, პოსტა პარკინგი ვერ ნახეთ რა, პარკინგი ვერ ნახეთ და ვიტო პოსტალიონები ვართ და პოსტის იმაში გავაჩერეთ მანქანა და არ მიმჩნევთ რა, ვითომ ისეთი არაფერი რა. ხო და სალო ნახე რა შეიფთ, სალო. ორ პლედიკონი მიხარ, მე გადავედი. აი დაკეტეთ, ორი გავიწუწე. ცივა, ხო, მაგრამ ის და მე საცვალე იმითო მიკეთია, რომ გადათენებული მაქ და არ იმშნევთ რა. ხო და სადიბო. ე, ჩემ საშია. ჰა. ხო, აქ არ შეიძლება გაჩერება. ჩემი ძმა ხო ჯუზეპე 2 წუთი და გავალთ. კარჩე წვიმს ქარია ქრის ქარი წამეყინა ზუბაკა ნუ ვირჩავ რა ისوارაშო
გამოიწერეთ თუ პაკას არხი 60000 და ჩემი არხი ბიჭო რა თუ პაკას არხი თუ პაკა 70000 და ჩემი გამოიწევა და სალომე შენ ხო კიდე სალომე არხის გამოიწერეთ ტორა მოკლულია მოდი ტორა მოდი ავა მიმდინარეობს ჩასხდომა. ეს ისე ბიჭია. არა, რატომ კაცი ჭორია? ეს ისე ბიჭია. დეგლა ციგარი ხარ ძმა? ჩემი ძმა კაცი. ჩა? ასე. მე ხარ გოკლია. არა. არა, წავედი. მივედით დანიშნულების ადგილზე 756 დღის და 500 წამებული დღის და 200 გაუპატიურებული დღისთვის, რომელიც მე მაუპატიურებდნენ კონძულზე და აქ მოსვლამდე მოვედი დიახ მე ეს ქვეშ შევყავართ ახლა უნდა მაუპატიურონ ორმოში ალბათ გამთანგავენ და რავი რაღაცები არა რა მე მგონი აღარ მინდა უკან დამეყვანე და გველებში მე რა გველებში ჩემი ხო და დანარჩენს გავაგზელებთ რა უკვე მივედი დანარჩენს და მანქანა და პარკინგდება და ნელა ცუდი ნელა ესენი გამორთე წავედი წავედი ჩემი ფორდი ხარ რა ჩემი სუზანა გამიყვარს სუზანა შაკო ხელი კარგად მოგიდეში ჩემო პირველად გახარ მოხშენი მიგადავარდი ამის შენაგან მოვარდე ჯობია მამანე და უა ხოდა მივდივართ რა კიდეჯერ კიდე გზაში ვარ 7.365 დღის შემდეგ სად ვარ ეს სად ეს სადა ხომა შეხედე იმენა ჰონკონგია რა ჰონკონგია ბათუმის ნავარო ჩემით მეგობრებო აი შაკოს როეუნები სიგარეტი შეიძლება მეთქი როიალი ხო არა ჯიბერო ჩამოგახსენე სა როიალი ნელ-ნელა უახლოვდებით შაკო შეჩემა ნახე შენ დარბი ხარ შენ დარბი ხარ იქ მიუახლოვდით ნელ-ნელა დანიშნები და შაკო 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 როგორ შეცვლი ხარ შეჩემა შაკო შაკო აუ ბავშვები დარბი არ მაგათ შევედი შევედი გავაგზელებთ ესე გავაგზელება იქნება მალე საუბარ შეიძლება თქვა ის მე არ მივიცი ამას არ გულაგი ამას აჭამე მე მაგას აჭამე რა ამას აჭამე მოკლედ რა შაკო თავისიანები დაინახა და ჭკვაზე არა არა თუ გიჟო ბალა სასე სან ჩამს ჩამს აქ მინდა აქ შაკო შენი ყავი და ამოხდი ა ბატიე მოდი მოდი ბალა ჩამა ნა ცუპაკა გაგვეჩითა მეგობრებო ცუპაკ ეს რაღაცა მოდი მოდი ოჭლი ხათა მიგოიჩითა ცუპაკა და ოჭლი ხათა მიერთა ეს მერტი გამდებინე რატომ ნო მიდი გიშო მიდი გიშო უი ეს არა ოთ რატო ეძახი ქათამს შაქში აბა ეს რა არის და შაკოლა შაკოლა ბანანს ეს აკო ბაჭები შედის აი ხა მაგაც გა დადია გენა ამა სუკურე ტირა გადი შევიდა გამოფენაზე წუპაკა მეგობრო წუპაკას გადააუგდეთ 1-2 მაგარი ხშია მაგარი დაიცეს შეხტომა ოპა ო ენა და სო
შედი აბა იქ თუ შეეტევი. შედი აბა თუ შეეტევი. ამედი кайციე. ბადი. ბადი შემომიშვი. არ გიშვებ. ე, ვიტო. მე მოგეძებიათ მე. მე მოგეძებიათ. ო, კურდული გარჩევები წავიდა. გამოვიდნენ როგორც. მე უფრო გამერთები და ცხოველები. აკ რა შეხა. ზარბი. ზარბი, ხო. ვიტო, კუპა. და. კუპა. ხო. აკ რა შეხა. ხო, და და აკ აკ როდისმო. და არა თენგო. როგორ აკ თენგო. აი, მე ეს რაც და რა ჩოლკებია? ა მოიწო მოიწო ა მოიწო ვაი მე ზღნარები გაიჩით მე დებინო აი ამას ამას შაკოს საყვარელი ცხოველები. საყვარელი. შაკოს საყვარელი ცხოველია ეს. დაძღდა დიდა ჭამე, დაკბალი და ჭამე. რა ჭამს ყველგან. მოდი მოდი ვიცი ზნარა, ზნარა, აი მეორე ზნარით მოვიდა. მოდი. სუფაკა და სალომე გავჩითეთ მეგობრებო. ძალიან კოხტა და ლამაზად. აი ხა ჩემ სამფლობელოში გადავინაცვლებ. გასულა? იქნება. ე, დიდი. ამა, ჩემი სამფლობელო, ჩემი პადრუგები გაიჩითნენ მეგობრებო. ჩემი პადრუგა, აუ მეც მინდა ძალიან. ნახე რა სიცოცხლეები არიან, აი პროსტა. მეც მინდა ძალიან ეკვითელი. ძალიან საყვარელი, აი ძმა. რა თქმა უნდა, ჩემი პადრუგები იქ უნდა იყვნენ შაკო, სადაც აი ხო ხარ. სადაა ეს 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 ვლოგი თუ არა, 15000 ლაიქსა მე მოწაკე, მე შემეუჯენ ის. გიმიახო ხო. ამეც მინდა. სახში უკვე ყავს ერთი და ეხა კიდე მეორე გინდა აგეთი? დაბუსლა. ვაიმე, გიგბენ, გიგბენ. ჩერი ხვაიზის ფერდარიაში რა გიჭა? ვის ეჩხუბები? ვის ეჩხუბება შეხედეთ? ამას ეჩხუბება. ას ვიყურებ. მოდი აბა, რა? შერებიდა. მოდი. მოდი, აი, მოდი. შეშვი, აი. გიკმეს. დაახლოებით. წამგველდა ის ისერზე. გესმის, გველდა ის ისერზე. არა? ჩაშვები. ფაიმე, ფაიმე. არა, არა, ეშინია ჭორია, საიდან მოიტანეთ? შემოხედე ერთო, ამაში. ხოციე ღმერთს ვიცო. ენას რა პონ, ენას ვერ დაუჭე? ჩემი ბიჭი რეკავს. ხონია. ხო ალექს. გამოგაკითხოთ გარეთ? შაკო. შაკო. ხო ძმა. შა ის ალექსა შემოიყვანე რა გეხოწები. ეს ფრიზურად.
გველის. ძობა კარგი რა, მე მიგებ და გველს როგორ ვერ უგებ. არ შემოტრიალდი ხო? ვაი, იყოს, იყოს. რა მაგარი, აბა, საფადა თავია, გამისა მეშინია. თუ ძიძი თავის გულს მეშინია. ეს იქნება? ვაფშე. ანუ ეს რითი იკვებება? აგვე. აგვე. აუ, გაციე. რა გაციე მოდია მე? მაგარია. წაიყვანე გიხოცები რა. გო, გო. ანდა. ალექსა სტუდიაში. ოღონდ ჩემი სიცოცხლე კაცი. აი, აბა. აი, უნდა პარაკაფის რამე. აა, მომეთქვენ. ესენიათ, გოგო. აი, მე იმეროს დავხარ. აა, მიდი. მიდი. ესენი. ესენია. მიხარია. ერო მიხარია. გაუშვი. და ხელას დარბის. როგორ ესენია ნახე? ამას просто ჩონკას დააკვირდი ხაკო. ჩემი ძმა. შე კორონა ქვენა ძმა. რა კითხე? გადაიტანე კორონა უკვე. ხო რა ხდება აბა ქალაქში აზეხარ? დაგვაქცია კორონა. გადაიტანე. აუ ის. აუ ნუ ის. ვინები? ეს ნახე როგორ აღურება? ამაში. ოე. ეს ნახე რა დაცი. ზდარობა. ლაგინა ძმა. აქ უნდა წუბა გახსენა? წუბა კაბოს. წუბა. და რა, ფუტიანი მოარტყა, მოარღა და. ესენი? ესენი. აა, მე დიდი ახლა, აუ მეცმინდა, აუ რა მაგარია. საჰოლიტა. გადაიღებ, ალო? აუ მე ამ. ბა, სალომე. დაპატარავებული რა ლამაზი ხარ? შენიანი პოვე? კაი, გეხოცე მიეცი რა მაგის მართლა მეშინია. თუ მოგწადეს გავს ლოგები, რა ინტერესებს ჩვენი ლოგები რაღაც როგორ გაფასებს რაღაც? აუ ძროხა, დალაიქე ვიდეო, გამოიწერეთ არქი, საუბრობთ ახლა. Instagram-ზე გამომიწერეთ. Margaret Maria. აუ შეიძლება მოვაერეთ, ერთ დღე ჩავატი პოდკასტში. რა შეიძლება მოვაერეთ? მე ვარ ოპერატორი, ჩემ ხელში ყოველთვის. ეს არის ეს არის. ეს არის სუპა კადა, მისი ვიტელი რა ბილი ბილი გინა გველი და გაწერნო ხო ბელ ხო კი რა ბელ ხო კი რა ბელ ხო კი რა გაწერნო ხო ბელ ხო კი რა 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 მეტარაზე ჯორაო. რას გვეტყვით YouTube-ის განვითარებასთან დაკავშირებით და ახალ YouTuber-ებზე რას გვეტყვით? ერთი ორი სიტყვა რა. სალომეს გადაცემა მოგწონს? იო, მოგწონსო. ვა, ძალიან მოგწონსო. უპაკას არს გამოიწერთ? არა, აა, იცითო. დაუფიქრდებიო. კარგი, მადლობა. სალომეს გადაცემა მოგწონს? უყურებ ხოლმე? ჩემ გადაცემაში მოხვალ. გაკაში შუა. ბრავო, ბრავო. აა, როგორ ზამსი? გაგა. ეს ვინა? ტიტომელი კაცი? ენუაწვალე, მოაწვალე. ტიტლი კანა. შენს გადაცემაში დაფათე შე? აუ ეს გასაგებია, კაი ჩამოსაკიდი იქნება. რაზე იქნება? მანქანის გასაგებია ჩამოსაკიდი ძალიან მაგარია. აბაზე იძახი. შტერი არა, აი ხა. კეთმარი რა თქვა ზია.
ხნაო ხოლაზიანი სამაჩეც ბიჭო ბავშვები გიყურებენ ბლოგში ბრად რა ეფსაკეთებ ძმა ამაში რა დაკლაიბო ა პასუხის გაცე მაგას წავდეს ა მიყურე შეიძლება შეიძლება იყოს ბა ა ჩხუბები შეჭიო ბიჭო არ მეფასრებია ძმაო მოიხედია ჩვენ გელაპარაკები მე ნაი მე გულკავკალე ბიჭო გონიში მოშინდა ეს რა არის სალომე და ჩიტმატუნები გააჯოვა ნუ ბაკას ხე ხარ ე პამჩი მობილის გააჯოვა ნუ როგორ ხარ კარგად ხენ ვიდეოში ხეთ ხო პატარა ვლოგს ვიღებ ეს ვერიცანი ვიდეოში მოხდი. ამა ეს ლერიცანი ვინა? რა ჩაკო სამუშმაკვის. ჩაკო. სუბაკაო. აუ ამა ლოჯერე ჩაკო. ნენო, იპოვე მამაშენი შეჩენა. აი, აგიმოდა მამამისი. იპოვე. ის ვაფიხა? ვაფიხაც გაიჭიტა. თუ რა არის, ახლა რთულია დიდი. აგე, აგე, ბიჭო. ნენო, მემო დაოჯახებულა შეჩენა. აბა შეხედე ეს მის დაქარი. ო, დებილო. აუ, რა პატარები არიან. მე დავიჭე. აუ, მეთქი. აგერ შეჭემა ნემოს მე უდა რვაფეხებს მე რომ დაფო ე რა თხელია მოდი ალექს აი ამაზე თხელია ისა ის ნემოს მაკაცი როა ის არ არის დაკალე შეჭემა რა თქვია ნემოს მაკაცი აი ის ნაკეთი ბიჭო რა ე ალექს აკაი შეჭემა ამაში ალექს აბა შეგადე აბა ალექს ძელი ცული გვაქვს ალექს ალექს აუ ახარ ძმა დაგავეს ახორში ანუ ერთი სიკვით ევანდელი პოლის გამარჯვებული გახდა მარგარეტ და საჩუქრად გადაიგდა მარგარეტ საჩუქარ ეზო ბარიერი მოიგე გოლი ზობაკას შესარგებლად შაკო და ალექსა დავიდა გოლი შაკო და მე შესარგებლად სამით ერთი კადია კედა სალომიდი ფუჰ, ძალიან დავიღალეთ. მოურჩით რა, იქაც ზოოტოპიდან იქაც ვითამაშით, აქაც ვითამაშით და იმენს კენჭო დავასკენ და ეხლა ნუ დიარ საჭმელად. განახებს ვაგრიმას, ჩაკო, ალექს, მარგარეტ ხო და დავარდ რა ცოტა სწავიხი მის ძროვაძეები შევჭამ, შემოჭამ და ეგრევე დავუნდებით რა. ადიოს. მანქანა დავკარგეთ პარკინგზე. სად გავაჩერეთ ვლოგი გადავახვიოთ იმენ. კარჩე, როგორც ხსნი მას თქვენ რა, მე ფერა დავედი საჭმელად რაღაცა და მოვედი დანიშნულების ადგილზე. Hello, Sastave. Hello, Sastave. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან დაღლილები რა, აი ძალიან მთელი ენერგიებით და შუ. დავედი, ხა მარგარიტის გადმოვა. და შევალთ და დასვით. ა ძმა, ძმა ხელაბულია. ამიჭახუნე? აბარა. კაროჩი, კაროჩი, უცებ რა. დაგვაუწდა გადაღება, ხო და ეხა ვიღებ რომ კუჭა ამ თანავა. ეხა დავარ სახში და მე დაგემშვიდობები. დავედი ახლა.
ესეც შენი ბედნიერი დღის დასასრული. მოვედით სახლთან, ძალიან დაღლილები, ძალიან ნაჭამინა და აბა წავედით ძმებო, ეს ვლოგი უნდა ავიდეთ 10000 ლაიქზე, ჩვენ შემდეგ ვლოგზე შევხვდებით. უბრალოდ მადლობა ყველა სკურებისთვის. არხი გამოიწერეთ, სალომეს არხი, შემი არხიც და ლაიქით ეს და გამოგვიწერეთ ინსტაგრამზე. გიყვარხართ ძალიან. ადიოს.